რუსთავიორის გენერალური დირექტორი ზუგდიდში ჩავიდა. ნიკა გვარამია დაცვის ნახლებით, სამი მანქანით გადაადგილდება. გვარამია ქუჩაში გამვლელებს ეკითხება, თუ ვის უჭერენ არჩევნებში მხარს. ის ამბობს, რომ ზუგდიდელების უმეტესობა მას არ ელაპარაკება. არუბტ გადავადგილდებით ჩემი აზრით ესკორტით, მაგრამ ადამიანები არიან, ვინც ჭირდება, რომ ჩემ გვერდით იყვნენ. მე არაფრისთვის არ ვემზადები, მე ვართმევ ინტერვიუებს უგდიდელებს. შეგიძლიათ მოისმინოთ რამდენიმე მათგანი და მიხვდებით, რომ აგიტაციას არ ვეწევ. მე მაინტერესებს, რას ფიქრობენ, ანუ 19 მაისს მიდიან თუ არა არჩევნებზე პირველ რიგში, და მეორე მაინტერესებს, ჯერათ თუ არა იმითი, რომ სამართლიანი იქნება ეგ არჩევნები. ბევრი ადამიანი არ მელაპარაკება სამცხოვრად, მერე მეუბნებიან, რომ ჯობია რომ არ ვისაუბროთ, ბოდიში სიხდიან. არ არის სასიამოვნო მართალი გითხრათ, იმიტომ რომ ეს ამბავი არ მომხდარა. გითხრათ ამ ადამიანებს, რას არ გეუბნებიან. საერთოდ არ მელაპარაკებიან.